ყოველ წელს შობასა და ახალ წელს მილიონობით ნაძვი იჭრება, მაგრამ წელს შეგვიძლია რაღაც შევცვალოთ. შობა ახალი წელი ახლოვდება. შესაბამისად, სიყვარულის, საჩუქრების და ახალი საწყისების პერიოდი. შენ კი აირჩიე საჩუქარი, რომელიც იზრდება. ნაძვის ხის მოჭრის ნაცვლად დაასპონსორე რეალური პავლოვნიის ხის დარგვა გრივიკოს პლატფორმაზე. ერთი პატარა სპონსორობით შენ შეგიძლია გაახარო საყვარელი ადამიანი და ამავე დროს პლანეტას დაუბრუნო სიცოცხლე. ეს არის საჩუქარი, რომელიც ყოველ წელს უფრო მაღალი იზრდება. საჩუქარი, რომელიც ნახშირბადს შთანთქავს ატმოსფეროდან. საჩუქარი, რომელიც ამწვანებს ჩვენს პლანეტას. ეს ახალი წელი დავიწყოთ სხვა გზით. მრავალ ახალ წელს და მრავალ ახალ ხეს. დაასპონსორე ხე დღესვე გრივიკოს დახმარებით და აჩუქე საჩუქარი, რომელიც იზრდება.